მოგესალმებით ყველას. პეცი წაართვეს ცხოვრებას, პეცი და სიხალისე. ჩრდილო კორეას დაამსგავსეს მსოფლიო და ჩრდილო კორეას დაცინოდნენ და რა თავისუფალი ხარ, ვინახარ, ვის და კარგი ხარ. აგრე გამყრელზე თავის უჭეხით სულ სხვა რაღაცას იკეთებს და ამ ხალხს სხვა რაღაცას უკეთებს. ამას გემანიც უნდა წერა ბრიყვი იყო ის ცერცვაძეს თუ იმის ცოლი რო ვიღაცა ნათესავს შეუნება მიდი ამა და ამ ადგილზე და ეს გაიკეთეო და დაასახელა ის რაღაცა ექსტრა რაღაცა რა და სრულიად ის მე როგორ დაიჭირე სამაზე თქვა არა უშემეშალა ასტრაზენეკა ვიგულისხმეოდა სად ასტრაზენეკა და და ექსტრა რაღაცა რაღაც რა შეეშალა ეს სოფლის ის კი ახო მარ არის ვიღაცა ღორღობის ხალი ხო არა გასკდა ეგ ამბავი და მიაწვნენ და გადარეულიყო გისაგავს კაცი ეგ ხო იურისტი არის და დაბლოკეს მე რო ამხილა და საერთოდ გაგვაგებინონ რეგენი სხვა სიცრიანო სხვა რაღაცაზე ჩვენ გვაძალებენ სხვა რაღაცასო ერთიანი რატო არ არის რასაც იცრის გამყრელიძე მოგვეცისა და ჩვენ სავიცრითო და ამიტომ შიში უფრო იმაშება შენ სხვა რაღაცას იცრი და მე სხვა რაღაცით მაცრემინებ და ეხლა ეგე ჩემზე გინდა ცხები ჩაატარო აი საქართველოსში თუ გაიგებთ ესეთ რაღაცებს რა ალბათ სხვა ქვეყნებშიც იქნება მაგრამ უფრო ფარულ ფორმებში და საქართველოს ძალიან მჭიდრო დასახლება სოციალური თვალსაზრისით, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით და ეს ინფორმაციები ჟონავს რა. თან ყმედია ქართველი და საიდუმლო შენახვა არის ის. მაინც უნდა ვიღაცას უთხარას რა და ვრცელდება ხოლმე ეს ხმები რა. ბირიყვები არიან. სადღაც პარლამენტში რა ხდება, აი კულისებს იქით რაღაცა შიგნით, ყველაფერი გარეთ გამოდის. უცნაურიერია ეს ქართველი რა. მე ქართულს რა არის, იცი? ხმამაღლა ფიქრობს არევასება, რუსი და ხმამაღლა იტყვის იგია რა. არც დიპლომატია, არც საიდუმლო შენახვა იცის. ქართველს საერთოდ ქართველს არ უთხრათ საიდუმლო. ყველა ვარიანტში გამჟღავნებს. არ არის ეგეთი ტიპი, რომ შეინახოს ეგა. ხო, აი რაღაცა სხვანაირი ტიპია რა, რა ბავშვივით არის ინფანტილური ცნობიერება მაგას ნიშნავს. არ არსებობს თქვენ თუ საიდუმლოს ატარებთ რამეს, ისიც არასოდეს არ უთხრათ თქვენ მეგობარს. არი აი ღმერთი რო არა წამს ადამიანს, მეცნიერი ღმერთის გარეშე ჩემთვის არის დებილი. რა მეცნიერება, რის მეცნიერება და რა მეცნიერება, ახლა გამყრელიძე არის და ცერცვაძე და კოლუმბეგოვი კიდე რა ვირუსოლოგი არის რა, გამოიგონა რამე იცის თუ რა. არა, ეს აგიტატორები არიან, აგიტატორები. გააკეთეთ ეგ და დარბის და უკეთებს ნემსებს, ეგ ფუსაძლებენ ქვეყანას ეს მაიმუნები ესე. ამიტომ საქართველოს და ნაირი ქვეყნები ჩამოწერილია გამიგე და ჩვენ დისტანცირება მოვახდინოთ რა, არავითარ შემთხვევაში არ ვენდოთ რა. შიოლაშვილი არენდობა საქართველოს მედიცინას და შიოლაშვილს არასოდეს არ უმკურნალია საქართველოსში რო იცოდეთ. არც მაგით წავლა, ეს არენდობა მაგათ. და ხატები კი დაურიგა ხალხს. თვითონ ხატთან არასოდეს არ ლოცულობს, რომ ამოტყობა გამოაჯამთელოს. ეგ კლინიკასთან არის პირდაპირ შეერთებული. გერმანია აქვს რატომღაც აჩემებული და სულ იქ დარბოთა. ეხლა არ ვიცი ეხლა სად დადის, მაგრამ კონსულტაციებს იქიდან იღებს. საქართველოს სამედიცინო მომსახურებას ეს კაცი არასოდეს არენდობოდა. SSR-ის დროს მოსკოვი და საზღვარგარეთი იყო. ეხლა ეგრე არის. და ჯოგი კიდე აგერ ხატ ჩამოგიკიდე ფაქა და ურახუნე თავი. ეხლა არ არის ეს ცრურწმენა და როგორ არის გასაღებული ცრურწმენა, როგორც ნამდვილი რწმენა. ამიტომ არის რისხვა საქართველოსზე. და ხომიდის ეს რისხვა. აი ამის გამოსწორება გამორიცხულია სანამ არ მოხდება ამისი ძალიან საჯარო მხილება, მონანიება, რომ უკან დაიხიოს რისხვა ღმერთისა. აი ვერ წამალი უშველის ქართველის და არაფერი არ უშველის დამიჯერეთ რა. თვითონ სამღვდელოებაში არის უკვე არეულობა. იქაც ჩქიბავები არის, ცრურწმენის მღვდლები არ ძალიან ბევრი. არიან რა ვიგინდარები, რა ფეოდალები, რომლებიც მაგრად ცხოვრობენ. ფეოდალი მღვდლებიც არიან, რო იცოდეთ. და არის აი ეს ფუფუნებაში შიოლაშვილი და გამოყავთ დამჭნარი კაცი, როგორც რაღაცა თილისმა, ცოცხალი თილისმა და ხალხს დაანახებენ და ო, ჩახტახებენ. აი ესე იყვნენ ხო ძველი, აი ისტორიაში რო სწავლობდნენ საბჭოთა კავშირში ასწავლდნენ ისტორიას ჩამორჩენილი ხალხი როგორ იყო ყველა სტიქიური იმის წინაშე რაღაც აღიქვამდა რომ ეს რაღაცა ღმერთები მრისხანებდნენ და ყველაფერზე ეგ ქუხილზეც კი ჰქონდა წარმოდგენა რომ ეს რაღაცა ეკა ქუხილის ღმერთ მრისხანებს ჩვენზე როგორი წარმოდგენა ხედავ საქართველოში როგორი ცურწმენა არის გაბატონებული წარმართობა სწორედ ცრურწმენა არის, ცრურწმენა. რეცხვთა ციკში, როდესაც ისრაელიერი გამოდის ეგვიპტიდან და ეგვიპტე არის ძალიან წარმართული ქვეყანა, ხო და წარმართული ისენი შეხედულები მათ გამოიტანეს. ამიტომ იყო რომ ერთი წელი გააჩერა, თითქმის ერთი წელი სინაის მთასთან და სწორედ მან აქ მოხდა მიღება იმ ათიმცნებისა და მასზე დაყნობით მერე მთელი რიგი კანონებისა, რომელიც ლევიტელებში სკრუპულოზურად არის აღწერილი. რაცო დაჭიდა ღმერთს ამისე მიცემა, იცი? ქანაანშიდაც ახლა რომ მიდიხარ, ქანაანი არის სახელმწიფოებით დაკავებული ტერიტორია, რომელიც ყველა წარმართია. და წარმართული ღმერთების თაყვანისცემა იქ.
აი ეს კიდე გამოყოფილი არის რა ეს ერი. ეგვიპტიდან მოწყვეტა იქით არ შეიყვანა და სადღაც არც ერთი მეზობელი სახელმწიფო არ არის. იმაში არიან უდაბნოში. მე 40 წელი ხეთი ალბათ. ყოველი ამის მე გზადაგზა უნდა ჩამოიბერტ ყვეს და აი ხარის მიცემული ესეთი რამე. იქ რო შევლენ ქანაანში მაღლობები არ გააკეთო. სათაყვანებელი ადგილი მხოლოდ კარავი იყო, სანამ მოძრაობდა კარავი. და მე სათაყვანებელი ადგილი ნამდვილი თაყვანისება იყო ტაძარი სოლომონის სახელს რო უკავშირდებოდა. გამონაკლისი არის ორჯერ მაღლობებზე რო იყო თაყვანისება სამუელი და სოლომონი. ის გამონაკლისი არის, იმიტომ რომ მოძრაობდნენ ეგენი, მაგრამ იქ მე სილუამი რო იყო, მე ერთი ქალაქი იყო კიდე, რომელზედაც ეს კარავი და კიდობანი რო წაიღეს იქა და მოიხსენება დავითმა მე ეს მოიპოვა ბრძოლებით და უკვე დაადგინეს ერთი ადგილი. იერუსალიმი უკვე გამოცხადდა პოლიტიკურ და რელიგიურ ცენტრად და აი აქ უკვე დაიწყო თაყვანისცემა ერთ ადგილზე. კატეგორიულად არ შეიძლებოდა სიმაღლეებზე, გორაკებზე, ხო ეს წარმართები თაყვანისცემდნენ. ამ გზას დაადგა ისრაელიერი. და გახსოვთ რამოდენიმე მეფე რომოდის სამხრეთ სამეფოში ამ სიმაღლეებს უტევს და ანგრევს მეფეთა წიგნებიდან. ყოველი ამის მერე იგივე გრძელდება ეს ეზეკიელის დროსაც. და ბუნებრივია რატომ მრისხანებს თანდათან ღმერთი და რატო ხდება ისრაელიერის აი ესეთი დაცემა განადგურება და ფიზიკურადაც სახელმწიფო დონეზე განადგურება. ერი გაიფანტა. და გადასახლებაში მყოფი ეს ერი კიდე ჭკუას რო ვერ სწავლობს. ღმერთი მაინც არ შორდება მათ იზეკიელის სახით. და გახსოვთ ხო ჩვენ ახლა სწორედ მაგ იმას უტრიალებთ. რა იწვევს მოსახლეობის დეგრადაციას? რა არის მიზეზი? მიუხედავად იმისა, რომ მორწმუნეები არიან. არ კამარა მორწმუნე რო ხარ, როგორი მორწმუნე ხარ? არ კამარა რო შენ ღმერთი გწამს. კაენს არ უთქვია რომ ღმერთი არ ამწამს. როგორ გწამს ღმერთი? აი იცნობ. მე მისი მითითებით ხარ. თაყვანს მისი მითითებით მისდევ თუ შენ რაღაცა დაარსე. იცით რომ როგორც კი დაიყო ორად სახელმწიფო 931 წელს დაარსვეთ, ჩილო სამეფომ იმის შეშით რომ იერუსალიმში არ წარსულიყო ხალხი, ორ ქალაქში, ჩილო სამეფოს ქალაქში რელიგიური სენი გამართეს, ხო? სადაც მაღლობები არის და წავიდა მაღლობებზე ბაალებისა და იმეების თაყვანისცემა. აი, ამიტომ მრუშობდნენ ესენი, მრუშობდნენ. ამას ქვია რელიგიური მრუშობა. იცით რატო ითვლება ეს მრუშობად? ყველა ეს ერი იცნობდა ცოცხალ ღმერთს. ყველა მიიცოდა ესა. და როცა იცი და შენ მაინც გული გიწევს იქითკენ, მრუში ხარ. მაგალითად, როცა ცოლი ყავს და გული გიწევს ვიღაცა ქალთან იქ სადღაც. მრუში ხარ, რატო ღალატობ ამას? და მაგიტომ არის შედარებული სექსუალ და ოჯახური იმეებთან, ხო? მე ერთგვარი სიმბოლოები, ეზეკიელ სოლი მოგა გარდაიცვალა უცბად, ხო? და ისრაელთან არის შედარებული. ნახე ეზეკიელ სოლი მოუკვდა. ერთგვარი ნიშანი არის, ნიშანი ეს რა ელოდება ისრაელერს. ესე იგი, აი ამ საკითხებს რო უკვირდებით, გადმოდივართ თანამედროვე ცხოვრებაში, ვითარცა ჩვენ მორწმუნე ქრისტიანები. ნუ დავანებოთ ხებს თავი საქართველოსზე. აი რა ქრისტიანობაა საქართველოში და რა რწმენა არის ვინმე თუ იცის ეგა. გარდა იმისა რომ ბჟუტურს უსმენს, ადამიანი დაღლილი რაღაცა შევიდა ტაძარში, ასანთელი ანთო და ნახევრად დაღლილი არის და არც ესმის რაც ბჟუტუროს ეს ამბიონიდან ყვდილი. იმიტომ რომ მართლა ბჟუტურობენ პირდაპირ გაგებს, აი ბოდოაა. ეს არის მოვალეობის მოხთა. და არც დაფიქრებული ეს წარმართობა, არ არის წარმართობა. თაყვანისცემა არის ესა. აი ვის ავცემთ თაყვანს? და ნახეთ რამდენი ხანი ეს ცურწმენა ვრცელდება საქართველოში და ამას არ შეიძლება აყვავება მოყვეს ხალხო, არაბჯერად. არაფლით არ შეიძლება რელიგიური ქვეყანა, რომელიც მრუშობს და ამ შემთხვევაში საქართველო მრუში უფრო არის ვიდრე ევროპა, ამერიკა. ესენი არ მრუშობენ, იმიტომ რომ სეკულარები არიან ესენი. ბევრჯერ გითხარით, რომ დასავლეთი სეკულარული ქვეყანაა, დემოკრატიული, ჰუმანური და რელიგიის პლურალიზმი არის აქ, ხო, მრავალფეროვნება. ესე იგი, ყველა თავისი იმით კულტურული იმიდან თაყვანი ეცი შენმა, მაგრამ ეს სახელმწიფო დონეზე ეს არ განიხილება და არც არავინ ალაპარაკობს ამაზე. ხო, აქ მრუშობას ადგილი არ აქვს სახელმწიფო დონეზე. საქართველოში სახელმწიფო დონეზე მრუშობენ და ნახეთ რა დღეში არიან. აი ახლა ამერიკა რო სახელმწიფო დონეზე ქრისტიანული პროტესტანტული იყოს და არასრულებდეს იმას, ესეც მრუშად ჩაითვლება. არა, ამერიკა დემოკრატია, ჰუმანიზმი. უბრალოდ გაითვალისწინა რაღაც რაღაცები ბიბლიიდანაც აიღო კონსტიტუციას რო წერდა, მაგრამ აბსოლუტურად არაბიბლიური არის ამის მართვა. არანაირად არასრულებენ. გაყოფილი ეკლესია სახელმწიფოსგან, აი აბსოლუტურად არება ეკლესია სახელმწიფო საქმეებში, სახელმწიფო კი ერევა იმ შემთხვევაში, თუ იქ გაბატონდა ვიღაცა სულელი და
ატყუებს ვიღაცებს და სექტა და რაღაცა და არაზმა ხალხი და დახოცა ისინი. იმ წუთშივე ჩაერევიან. ხო, თუ გადაუხვიე რაღაცას დადგენილ ნორმებს, სახელმწიფო ჩაერევა ეკლესიაში, იმიტომ რომ ის უკვე გაცდა ყველაფერს. იმას და ადამიანებისთვის სახიფათოა. მაგრამ რელიგია არაფრის არ მონაწილეობს სახელმწიფო იმაში. აი, ცალკე არიან, აი, ხადაგებიან იმენად ყველანაირად. უფრო მეტად არც აკრიტიკებენ იმ ქვეყანას, რომ ისედაც ცხოვრობენ. არც სკოლებს, არა, ძირითადად დენომინაციები არასოდეს არ ეწევიან იმ ქვეყანას კრიტიკაში, რომ ისედაც ცხოვრობენ. აი, ამას ქვია ლიბერალური მიდგომა. შესაბამისად, ეს ინდივიდუალურად ესენიც მრუშობენ, მაგრამ არა სახელმწიფო დონეზე. საქართველოს სახელმწიფო დონეზე მრუშობს. ამიტომ არის სახელმწიფო აი ესეთ მდგომარეობაში. თლიანად სახელმწიფო არ არის ახლა გაჭირებული. მოდი ვთქვათ, რომ ყველა ცუდად არის ახლა მანდ. რაღაც მოჩვენებითაც ვიღაცას ფული აქვს, ეგრეთ ხო იქ მან ცხოვრობს და აი თლიანად გაღატაკებულია ქვეყანა, დაქცეულია, ოკუპირებულია, გაუგებრობა არის. ყოველი არჩევნები ეს არის ერთმანეთზე გადაკიდებული ხალხის მდგომარეობა არის წინაპლანზე. მედია საშუალებები, Facebook-ზე ჯახაჯუხი არის. ერთად აღებული ყველა მორწმუნე არის. ამიტომ მე უნდა დავუშვა აი სოფლაი საქართველოს ყველა შორი რა რწმენა გაქვთ ამისთან ხალხო რა რო აი რაში გადგებათ ეს რწმენა დარწმუნებული ხარ რომ შე რასაც აკეთებ ეგ სწორია ა ბატონო აი არ უარკითხულობენ ბიბლიას იმიტომ არიციან მაგრამ ისრაელს შეეჯიბრება ახლა ქართველი აი ეზეკიელის პერიოდი ვინმე იტყვის ამერზე რომ ეს მორწმუნე არ არის აბა რაზე საყვედურობს ღმერთი ამათ არ არის სწორი დამოკიდებულება მრუშობენ გულით მრუშობენ სო სხვა რაღაცას იძახიან ბაგეები, ცრუობს მათი ბაგეები. მერე და მერე დაივიწყეს მითითებები ცხოვრება. ძალიან დიდხანს, თელი აი 490 წელი, თითქმის. აღარ ასრულებენ იმას, რომ მიწამ უნდა დაისვენოს. საშაბათოისა წელები დასვენების 6 წელი იმუშავე, მე-7 წელი მიწამ უნდა დაასვენო. ამას აღარ აკეთებდნენ. ხო და ეს გადამრავდა 7-7 და 40-490 წელი 70 ჯერ ეს დაარღვეს და 70 წლით წავიდნენ დასჯის სახით და ამის ფხილება მიდის. თუ ჩვენ არ ვამხილეთ ჩვენი არასწორი მდგომარეობა ღმერთთან, არ უწოდოთ ჩვენთან მორწმუნეები. სახელმწიფო დონეზე კრიზისი გაგრძელდება. ან ჰუმანისტი გახდეთ საქართველოს, ან კიდე ქრისტეს დაუბრუნდეს. თუ ქრისტეს არ დაუბრუნდება და ეს ქრისტეს დამახინჯებას დაიწყებს, ქვეყანა აღარ იარსებებს. ჰუმანისტებს სხვა პრობლემა აქვს. ტოტალური რელიგიაა საქართველოში. აი ყველგან, ყველა უბანში, სოფლის ყველა კუთხეში მაღლობებზე ტაძრებია. ხო დააკვირდით, იგივე წარმართობა მაღლობებზეა ტაძრები. ეს არ განსხვავდება იმ ჩtildeo სამეფოს პერიოდისაგან. ყველგან წამოსკოპებული ეს ტაძარი და იქ წარმართი მღვდელი ამახინჯებს ქრისტიანობას და მრუშობს. სულიერი მრუშები არიან. ეს კი ღმერთს არ მოწმოს. ამიტომ არანაირი სიკეთე საქართველოს არ ეღირსა ბოლოს 10 წელიწადია. არ არის ეს ნამდვილი? ამიტომ ის მცირე რიცხოვანი ნაწილი, რომელიც ლიბერალ ჰუმანისტები არიან, ვერ ბედავენ ამ ხილონ ცრურწმენის გაბატონებას საქართველოში. და ესენიც რა თქმა უნდა მოქცეული არიან მათი გავლენის ქვეშ. თრენობაში კი საქართველოს როგორც სახელმწიფო ძირი ეთხრება და ზუსტად ისევე დაიქცევა საქართველოს როგორც სახელმწიფო, როგორც ჩრდილო და სამხრეთ სამეფო. იცით როგორ ამჯერა ეს მე? ახლა ამის მტკიცება ცოტა ძნელია. ნამდვილად რო ვიცი რომ ეს დაემხობა, ეს ღმერთი იძახის ამას, ღმერთი აი ბიბლიიდან. ესე თუ გაგრძელდა, აი ისედაც ძირ გამომპალია უკვე საქართველოს. ეს როგორც სახელმწიფო საქართველოს არ შემდგარი ქვეყანა არის. ეს არის ოჩაფეხებზე შემდგარი სახელმწიფოა. გონია ქართველებს რომ სახელმწიფოში არიან. არა, ეს სახელმწიფო არ არის. აი როგორ არის, აი ყანყალებს რა. ხო, როდის გამოიცლება ძირი? ეს დამოკიდებულია მოსახლეობაზე. თუ მოსახლეობამ მიატოვა წარმართობა და აძრად თავისი სხეულის გამოაცხადა, კიდე გვეშველება და მე ეს ცოცხალი ადამიანების ერთობლიობა, რომელიც ცოცხალი ეკლესია არის, საჭიროებს შენობას და მნიშვნელობა აღარ აქვს შენობას, ოღონ წვიმა და თოვლი არ იყოს და აღარ ექნება მას წმინდა ადგილის სახელი. ეხლა ნებისმიერი ტაძარი საქართველოში წმინდა არის. ამ დროს წარმართები არიან. და ეზოში რო შეხვალი, ხა, ეგ ჯოხით გამოგეკიდებიან თუ შორტებით შეხვედი ან რაღაც. იმიტომ რომ წმინდაა. კედელს უნდა ეამბორო, მღვდელს ხელზე უნდა ეამბორო. რატომ ასე ქრო შედიხარ, თითქოს ედემის ბაღი არის. აი ეს არის წარმართობა ხალხო. რომ ეს უნდა რაღაცნაირად ვიღაცამ უნდა თქვას რა ესა რაღაცო რა. არ ეშველება ქართველებს და ჯერ როგორც მე უყურებ
რისხვა ისევ გრძელდება. იმიტომ რომ ფეისბუქებიდან როყვე ამინ, სისულელებზე არის ამინ. გამოენთებიან ისეთი პიროვნებები, ცო, არაფერი არ იციან რა. რაღაცა ციტატები, რაღაცები არც დაფიქრებულან. მარტივი კითხვა, თუ სწორი დამოკიდებულებაა ღმერთთან, რატო გექცევათ თავზე ქვეყანა? იქნებ ვინმე გამცეს ამაზე პასუხი. ბიბლია კი სხვა რამეს მეუბნება. სწორი დამოკიდებულებაა ღმერთთან არის კურთხევა, აყვავება, დიფერენცირება და ყველა ადამიანი კარგად გრძნობს თავს და სიყვარულია მათ, მოყვასისა და ღმერთის. ბიბლია ამას გვეუბნება ხახო, მე ბიბლიის გარეთ კი არ გავდივარ. ახლა ქართველებს მინდა კითხვა დაუსვა. ხო დახართ მორწმუნეები? ხო დადიხართ ტაძარში? ესე იგი, სწორი დამოკიდებულებაა ღმერთთან და ასე დღეში გაგდებთ ღმერთი? კოვიდის აფეთქება, მერე ამ კოვიდთან აფერისტი ადამიანების გამრავლება, აფერისტობენ მიწერაზე, ვერ გაიგებს სიმართლეს სადარი, ძაღლი პატრონს ვერ აცნობს. ეკონომიკის თვალსაზრისით მიმტაცებლური ცხოვრებაა. მიმტაცებლური. მერე ტყუილები, 100% ტყუილია გავრცელებული. ყველა კანდიდატი იტყუება. არავინ არ იძახის სიმართლეს. იმიტომ ისეა მოწამლული ადამიანი, რომ უნდოდეს სიმართლეს ხმა, ვაინც ვერ იტყვის, იმიტომ რომ სიმართლე არ გაჭრის. ცნობიერება შეჩეულია სიცრუეს. რატომ? ცრურწმენა, იმის ცრურწმენაა, რომ მსმენელიც და მოლაპარაკეც არის ცრუ. მსმენელი ცრუს უსმენს და ასახებს როგორც სინამდვილეს. იმიტომ რომ ცრურწმენაშია საქართველო. შესაბამისად სიმართლეს ვინმე იტყვის? სიმართლეს თქმა ნიშნავს იმას, რომ ცრურწმენეს ხალხი სიმართლეს მოლაპარაკეს განანცხავენ, გათათხავენ. იმიტომ რომ აღარ ესმის ამას, ეს შეტრიალდა ყველაფერი, ამოყირავდა. ცრურწმენა გასაღდა ნამდვილ წმენად და თუ ესე გაგრძელდა, სახელმწიფოზე ლიკვიდაცია მოხდება. იმიტომ არ შეიძლება ღმერთი ამდენი ხანი უყურებდეს, ისწმინდაა და იმიტომ როგორ ხდება მისი სახელისა შერყვნა და გამოყენება ვიგინდა. ეხლა ძალიან ბევრი მაღვდელმა მოდი ვთქვა ქრისტე გამოიყენა. ბუტკები აქვს, ყიდიან რაღაცებს, ხატებს ყიდიან. აი შედის და შედის ფული. დელ ქრისტეს სახელით გამდიდრდა. ხო, აბახლა რის სახელით გამდიდებოდა ანტონი? აბა გამოვიდე საბერტე, გიგანაძე ქრისტეს სახელით არ არის ეხლა რაც არის? ქრისტეს სახელით არ არის რაღაცა ჩინი რო დაირტყა? გამოდი მანდედან და ნახა ვერთი როგორ იქნები. ამიტომ ხთება თუ არა რწმენის შეურაცხყოფა, პიროვნების შეურაცხყოფა, ქრისტე პიროვნება, ღმერთი პიროვნება. აი ამას ვერ ითმენს ღმერთი და ბიბლიაში ეგ არის. შეიძლება ვიღაცას გაუკვირდეს, რატო ხდება ამ ისრაელის, რატო ისრაელი? იმიტომ რომ ღმერთს იცნობს. აბა დანერჩენები ბაბილონი და ისა გამოყენებული ეგვიპტეს უფეხებზე კიდია, იმას საერთოდ არ იცნობს ღმერთს, არ საინტერესებთ. მაგრამ ისრაელელი აღთქმა დადებულია, კაცო. ასევე როცა მიიღე იესო ქრისტე, შენ აღთქმა ხო დადებასთან? ქართველი ერი იძახის ქრისტიანი ვარო, ესე იგი აღთქმა გაქვს ხო დადებული? მაშინ როგორ გონია შენ დამახინჯების შედეგად პასუხს არ აგებ? და არ ვაგეთ მთელი ისტორიის მანძილზე პასუხი, როგორც სახელმწიფო ქართველებმა არ ვაგეთ პასუხი? არ იყო გაუთავებელი შემოსევები? მე შიგნით ქართველები ერთმანეთზე სოციალურად დიფერენცირებული არ იყო და მაღალი წრის წარმომადგენლები დაბალი წრის იმას არ ავიწროებდნენ და არ იჭერდნენ და არ ყიდიდნენ ქალებს, ბავშვებს არ უპატივრებდნენ? ეს რატოა დამალული საქართველოს ისტორიაში? დამალულია, საჯაროდ მაინც არ არის ამის ხილება არ უნდათ. და მიდის პანეგირიკი, ქება დიდება. ამიტომ არაფლით არ შეიძლება გამოიყენო ღმერთი და დაამახინჯო. აგერ თურქეთ 500 წლის ისტორია აქვს, ჩვენ მეზობლად რო არის. მანდიდან დაიწყოთ, მე-15 საუკუნე, 1453 წლიდან. ნახეთ რა ამხელა წარმართებებს მიაღწია ამ ურდომ, წარმართმა. არანაირი მათ ქრისტეს არ იღებს, არც აინტერესებს და კერებიც ევროპის ბრალია, რომ მათ პატარა კერები გაჩნდა პროტესტანტული. გაერთიანებული ლიბერალური რაღაცა ეკლე, იუნიონ ჩერჩი რო ქვია. მაგრამ ლიბერალური. ხო ნახე მე სტამბულში უამრავი კერები იყო ბრიტანეთიდან, არგენტინიდან, კათოლიკური. მაგრამ ეს კერებია. ესეც იმის დამსახურებაა, რომ ევროპამ იმძლავრა მაინც და ნელ-ნელა შემოვიდა და ამის შედეგად თურქეთის ეკონომიკის ფეხზე დადგა. ალახიდან ამოვიდა ერი, თუმცა ყველა არა. და თურქეთი მოწინავე ქვეყნებში ჩადგა. მთელ მუსულმანურ სამყაროში თურქეთი ერთი ძლიერი სახელმწიფო არის. თავისი ეკონომიკით, თავისი დემოგრაფიით, ადგილ მდებარეობით, მაგარი ადგილი აქვს რა. ეს არის ძველი ანტიკა. ანტიკო ყველაფერი, ხო? რასაც ჩვენ სწავლობთ ბერძნულ და რომაულ იმაში, საერთოდ 7 ეკლესია იყო მანდა ხალხნო. ხედავთ, აი 7 მანდ იყო ქრისტიანული მექა იყო მანდ. და უცებ გაბატონდა მანდ წარმართები. რატო დაუშვა ღმერთმა ეგა? იმიტომ რომ დაიწყო დამახინჯება ქრისტეს სახელისა. და ის აუცილებლად შურს იძიეს. ქართველი ერიც ამახინჯებს და რწმენის იესო ქრისტეს რწმენას. ეს რომ არ მოხდეს, უნდა გამოვეყოთ მაგას.
და ბიბლიის კითხვა მაგიტომ არის აუცილებელი ყველა ქართველისთვის, რომ გავერკვეთ რა, გაასწორე რა რწმენა. და აღარ გვინდა რა ეს კედლების გაწმინდავება და ტაძრების და ხატების და მღვდლების. ეს წარმართობა ჩვენ დაუბრუნდით წარმართობას, არაფერთ არ შეიძლება წარმართობდე ქრისტეს სახელით, არ შეგარჩენს მაგას, არა. და ყველანაირი უბედურება წინელდება ქართველს თუ ესე გააგრძელა. ეს რა ის ცაგარელი ვარ მე თუ ის ლელაკაკულია? აი ბიბლია წავიკითხე და პარალელებს ვეცებ. პარალელებს ვეცებ და ანალოგიებს ძალიანაც ვკითხულობთ მაგას და ვითარცა ქრისტიანეერი ჩვენ ხო ვართ ქრისტიანეერი? სწორია თაყვანისცემა? და თუ არ არის სწორი თაყვანისცემა, აი ეს დაბრუნდება უკან. ასგასმით არის ხო ბიბლიაში მრუშობა, სულიერი მრუშობა. ამას დაიჯერებენ ისინი? აი შულაშვილი რო ყავთ გაწმინდავებული, ეს სწორია, ეს ბიბლიურია. ეზეკიელი არ არის გაწმინდავებული, ირემია ავლე. ავლე გახსოვთ ხო ერთი სიტყვა მისი და მოქმედება დაიწყო. რა სიტყვა იყო ესეთ გახსოვთ ხო? ბარიუსუსის ესერი რაღაც ცრუ იმას რო ეწევა საქმემოცი კულტაში ესე იგი ხო გახსოვთ მე 15 თავი. რაღაც რო ავცელებს ყალბ რაღაცებს და ახშე სიმართლისა და ჭეშმარიტების გამრუდებელო. აი ახლა დაბრმავდებიო აი მისი და მართლაც იმავე წუთში ამ დაბრნილდა და დაბარბაცდა. ნახეთ მისი სიტყვა ამოქმედა. დღეს ვის შეუძლია სიტყვა რაიმე თქვას რომელიც უნდა შესრულდეს წამებში? ვინმე შეასრულებს ამას? არა გამორიცხულია. ამიტომ ეს ძალაუფლება ღმერთმა ყველას ამოუღო და დაუდოვა ლოცვა. ახლა დაუბრუნდეთ ლოცვას. მღვდლის ლოცვა თუ სრულდება? შესრულდა რამე? ამდენი მღვდელი ყავს. ე ბიჭო, ილოცე რა, საქართველოს გადარჩეს რა, მთელი ტერიტორია გავაფართოვოთ, გადაკიდებული ხალხი შემოვირიგოთ. რას აკეთებენ ესენი, რომ შეყრილები არიან? ხო ეძახიან ლოცულებს, ლოცულებს. რა ეტყობა ამას ამ ლოცვის, რა ეტყობა ქვეყანას ამ ლოცვის? რა დღეშია ხო ხედავ აი კოვიდთან ვითარებაში? ეს რა ბიჭო, თქვენი ლოცვა? ასე ისმინა ღმერთმა თქვენი ლოცვა? და აბა გადახედეთ სამუელისა და იმის ლოცვას, არ უდებს ყურს იესოს ლოცვას, პავლეს ლოცვას, მოსეს ლოცვას, სოლომონის ლოცვას. სოლომონის ლოცვა გახსოვთ როგორი შეასრულა? როცა ტახტზე ადის. ეს ერთ-ერთი საინტერესო თავი არის ხო, რა ისურვა ამ ლოცვაში, რა როგორ დამეხმარე რომ მართო ესა და სიბრძნე ეშინოთ ამას. და სიმდიდრე რო აითხოვდეს, ამიტომ ესეც გექნებაო. რა ეტყობა საქართველოს ან შიოლაშვილი რო ლოცულობს, ან გიგანაძე რო ლოცულობს, ეს თავგასიებული ესა, რომ მოირგო იქა და მოუწამლეთ, მაგრამ აი წამოარტყა თავში რა. მაშინ რატო არ გამოხედი, რომ დარბოდეთ გიჟებივით და ქლორით დაქლორეთ თბილისის ქუჩები? ავანტყოფებივით მანქანებზე შემოსკუპულები და მიდიოდნენ მოდიან ჯიპებით. ის ვიდეო ხოდებს. არაცხვენია თამათ. მერე ზღაპრებს რო ქადაგებები უწოდეს, არაცხვენიათ. ვითომ ქრისტეზე რო ლაპარაკობ? ბიჭო, ქრისტეზე ლაპარაკობ და მრუში რო ხარ? იმიტომ რომ წარმართობ და ქრისტეზე ლაპარაკი და ბიბლიდან ემიაების, რატო ხარ მღვდელი? რატო? აი ვინ დაგავალა რომ მღვდელი იყო? როცა ქრისტემ აიღო ეს სტატუსი და მღვდელმთავარია ჩვენი. გაუქმა რა, გაწმინდა, გაასუფთავა და პირდაპირ ნუგეშის მცემელი, აი პარაკლისი რო იღძღვა, პარაკლისი იხდიანო. სიტყვა ესმით რა არის? ის ვინც შენ გვერდზე დადის. ეს არის პარაკლისი ბერძნულად. მოწოდებულია შენ გვერდზე იყოს. სულიწმინდა ესა, ხო? რა პარაკლისი ეს მართავენ? კაცი რომ მოკვდება და პარაკლისი გამართეო. გუთარკაზე რა პარაკლისი უნდა? გადასარევია პირდაპირ. ამან სხვა პარაკლისები აქვს, სხვა წესები აქვს. ან ეს ფერიცვალებაზე რო იბჟუტურა იმან კრემლიდან გამოსული ხმარო ქონდა დაყენებული. თუ მოუსმინეთ მიკროფონში. რა ფერიცვალებაზე ლაპარაკი? ეს მეთრაზე ლაპარაკობენ. ფერიცვალების თეოლოგია ვინმე მიწის? მე რა ფერიცვალა საქართველოს და რას ულოცავენ ახლა ერთი კვირით ადრე მარიამობას რო უსწრებს წინ? ახლა მარიამობაზე ამოგვიღებენ ტვინს. ან ეს ვინ დააწესა ფერიცვალობის დღე? ვინ ქრისტემ დაგვიწესა? პავლემ დააწესა? ვინ დააწესა ეს დღე? ვინ? აი როცა ეკლესია გახდა სახელმწიფო ორგანიზაცია, მე მოიგონეს რა ეს დღეები, აბა რაღაც თხოვნა დააკავო გამოთაყვანებული ხალხი. აი ეს მარიამობა ვინ დააწესა? და რა პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს ამას მორწმუნეს? არაფერი გარდა ეკლესიის გამდიდრებისა. სანთლები იყიდება ოხრად, ისაც არ უყიდია ის ხატი იყიდის, წაიღებს სახში და გამოთაყვანდება. და ამას ღმერთი ამდენი ხანი რო ითმეს, ახლა ახო ჩანს დიდი სიყვარული მისი და როგორ გონიათ ბოლომდე ესე მოითმენს? მუშაობს რა, ესე იგი მაგ კიდე ადამიანებზე, რომლებიც 100%-ით არ იზიარებენ, ხო? იგერება მოსახლეობაში ეგ. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდება საქართველოს ერთჩვენი ერთხელ როგორც სახელმწიფო, როგორც ისრაელი აღმოჩნდა შესაბამისად ჩილო და სამხრეთი 722 წელს და 586 წელს. აი მე ნამდვილად ვიცი ჯერ ეგ.
იმიტომ რომ არც ერთი ქვეყანა ევროპის და ამერიკის არ ქრისტიანობს. არიან ჰუმანისტები, დემოკრატია, ბიზნესი, ფული და მასზე აგებულია სამედიცინოც და ყველაფერი. და ეკლესია ის გადააბარეს სინდისის თავისუფლება. იყავი შენთვის რაღაცა შეიკრიბეთ და რეგისტრირებული პასტორები, ინსტიტუტ დამთავრებულები და აღრიცხვაზე აყვანილები და არიან რაღაცა ბირჟა, რელიგიური ბირჟა. და დაშვებულია ღმერთმა დაუშვეს იქ თუ ბიბლიით ვიღაცა მივა, შენაგე პასუხი ამაზე, პასტორს აღარაფერი აღარ დააბრალო. იმიტომ რომ წემსის როლი უკვე აღარავის აღარ აქვს. წემსი იესო ქრისტეა. და მასწავლებლის როლი თუ გაქვს, თუ კეთის სინდისიერად არასწავლი, მოგეკითხება რა. ამიტომ დასავლეთში მასწავლებელთან მიდის და არა წემსთან. მასწავლებელთან, რომელიც მიგვიყვანს ჩვენ წემსთან. ზუსტად ეს უთხრა იესომ, ხომ? საქმემოციკულთა პირველი თავი ესე იწყება, პირველი თავის პირველი მუხლები. 40 დღე არის იესო ამათთან, მე იერუსალიმიდან შაბათის მანძილი დაახლოებით არის 1 კილომეტრი 9 და რაღაცა არის და აი იმაზე უკვე ამაღლდება იმ ზეთისხილის თა ქვია ესე არწერია. ზეთისხილიდან უყურებენ როგორ ადია ამაღლდა ეს ცათ და მე უცებს ორი ამაკაცი თეთრიმით ესაუბრა როგორც აღმავალი იხილეთ ასევე იხილავთ მომავალსო იესოს. სმანამდე კი იესო ამასეთი რამე თქვა. წადით იერუსალიმიდან, იერუსალიმი, იუდეა, გალილეთელ კიდით კიდემდე დამამოწმეთ. ნახე ჩემზე დაამოწმეთ. არ უთქვია დოქტორები გახდით და თეოლოგია ასწავლეთ. დაამოწმეთ, რომ მე მიცნობთ, ჩემთან იყავით და მიტანეთ ხალხთან ის, რაზე ვლაპარაკოთ. ზუსტად ამას ამოწმებს ყველა ის, ვინც მოწაფეებად ითვლებოდა იმ პერიოდში იესო ქრისტეს. პავლე ამას ამოწმებს, არაფერს არ აკეთებს სხვას. თუ გადახედავთ საქმემოციკულთაში ორი სვეტია, ხო? პეტრეს ქადაგები მეორე, მესამე, მეოთხე თავი, მერე მეცხრე თავიდან პავლეს ისტორია ვსწავლობ და უკვე მეცამეტე თავი და მეთორმეტე მეცამე პირველი ქადაგება უკვე პავლეს არის მეთოთხმეტე თავი, ხო? სულ სამი თუ ოთხი ქადაგება გაიცელე. თუ გახსოვთ მოკლედ მთელი ძველი აღთქმის ისტორია გააცნობ სმენელებს და დავიდა იესო ქრისტემდე. რა იყო ეს წინდაწინ მოცემული? პავლე ამოწმებს იესო ქრისტეს. ზუსტად ასრულებს მითითებას იესომ რაც თქვა. უცნაურია, ხო? აი, რომელი ამოწმებს დღეს იესო ქრისტეს, თქვენ დადიხართ ტაძრებში ვინც დადიან. რომელი ამოწმებს? და ვერც დაამოწმებენ, რომ დაამოწმონ ეს. მაშინ უფრო დიდ რისხვას დაიტეხს ის, ვინც ამოწმებს და არასრულებს იმას, რაც გითხრა იესო ქრისტემ, რომ ამოწმებ. და რა გითხრა ის? ხალხი მოატყუეო? ფული აკეთეო? დიპლომებით რო ჩაიდეს, ამ მუდელი დიპლომიანი მუდელი აღარ გამიგია მე. ყველაფერი გამიგია, მაგრამ დიპლომიანი მუდელი კაცო. კურსებს რო გაევლი, დაგწურთნიან, გამოგჭედავენ იმის შესატყვისად, რომ არის ოპოზიციონერი. ესე იგი, მართლმადებელი ორგანიზაციის შესატყვისი სამჭედლო რო არის, გამოგჭედავენ, შეგაგდებენ ჯოქში და მერე შენ ჭედავამ ბოთე ხალხს. და ეს თითხანს იქნება ხალხო, არ გადამრიოთ რა. აი, თელი 30 წელი არაფერი აზრი არ აქვს საქართველოს მოდელის როცვას. პერიქით გადაიყარა ხალხი, გაუბედურდა, ეკონომიკა ჩაფხავებული არის. ესენი დადიან, ვითომ გალობენ, პარაკლისები, ზიარებები, ჩართულია ყველა ხა, ერი ბერი მთავრობის წარმომადგენელი. ამიტომ თუ არ გაემიჯნა ამას სახელმწიფო ამ სამხედროებას, გამოეთხრება ძირი საქართველოს როგორც სახელმწიფოს და ჩვენი ხალხი სადღაც გადაიხვეწება. ან მან დარჩება ვიღაცა განაგებს, ან კიდე ეხლა დაანბევრიც რასულია უკვე საქართველოსთან. ახლა ადამიანმა რომელმაც ისწავლა ფრანგული იცის, ინგლისური იცის და უმუშევარია, აი მაი ის ხო გაგიჟდება მანდა რა. არც ინგლისური გადგება, არც ფრანგული, არაფერი უმუშევარი გადაგდებული ხარ. მართლა ფეისბუქში ხوار ჩაჭდები და ხوار გაერთობი კაცო. ფეისბუქში ვინც ის და ერთობა მისი დედები ფახურა გაგლეჯილი მუშაობენ საზღვარგარეთ. აი ეს დიდხანს იქნება ეს სახელმწიფო. ხო გამაგრავლებთ ჩვენ ნაწვიმარის მერე რო სოკოები რო გამრავლდება ეს ტაძრები. და ყველა რო ტრაბახობს, ამდენი ტაძარი აშენა სააკაშვილმა. აი ბერი მაგას იძახდა. რომელი ხუროთმოძღვარია სამყავს ეს და მე ეს კარგია? და ღმერთმა ეგვითხრა, მაშინ როდესაც ისრაელის ტაძარი არა აქვს, რომელიც ღმერთის მითითებით იყო ჯერ კარავი და მერე სოლომონის ტაძრად წოდებული. იმას არა აქვს ეგა. პოსტმოდერნისტული რაღაცა კომედია არის, პროფანაცია სინაგოგი. იმ ტაძრის რაც ღმერთმა იმის მითითებით სინაგოგაში იარიო თუ ეს არ უთქვია. და არც იუდაიზმი გახადეთ ჩემი რწმენის თეორიული საფუძველიო. აი, ხო სპეციფიურად არის იუდაიზმი. გადაირევი რა. მაგრამ იმასთან აღთქმა დადებული და სახელმწიფო როგორც ასეთი ისრაელის ბოლომდე იარსებებს.
აი იმ შეჭიროებებით ხანდახან გაწყდება და ხო გაწყდა ერთხელ. მოყოლებული 586 წლიდან დაკარგა რა დამოუკიდებელი სახელმწიფოება, იმაში მაინც იყო როგორც რაღაცა ავტონომია. მე 70-ს სახელმწიფო ამასაც კარგავს. აღარც ავტონომია აქვს. აბსოლუტურად. არსად ავტონომია აღარ არის 1948 წლამდე ახალი წელთაღრიცხვით, როცა უკვე ეს აღდგა თავისუფლებებში როგორც სახელმწიფო. მანამდე ეს გაფანტულიერი იყო ყველგან. ამერიკაში, სოფლიოს ყველა კუთხეში ებრაელები გაიფანტნენ. მაშინდელი იმპერიაში გაიო, პირველ საუკუნეში ეს იყო, იმპერიის საზღვრებში გაიფანტნენ. ზოგი აფრიკაშიც გადავიდა. და შემდეგ 1948 წელს დაუძახეს და ყველა ჩავიდა იქა, ისე რომ სახელმწიფო აღდგა და აი დღეს აგერ აღდგარი სახელმწიფოს ისტორია იწყება 48 წელს. 72 წელს არის. 73-ის. სახელმწიფო. ჩვენ ვართ რო დაიწყოთ ესე იგი დინასტიები რო გამოუტოვოთ გორგასლიანთა, ფარნავაზიანთა მე-9 საუკუნე 1000 წლის ისტორია. 3000-ს დავანებოთ თავი. ქრისტიანობიდან თუ დაიწყებთ, კაი 1600 წლის ისტორია. მითხარით ეს სახელმწიფოა? და ვაკოციცებთ, ვაკოციცებთ, ერთმანეთს ვაჯერებთ რომ აგრები ვართ. თუ ვინმე შტანგა აწია, გაო, მთელი საქართველო პირველი არის. აი შტანგის აწევა ახლა დავით შეეჯიბრება ვინმე ზალოსნობაში თუ სამსონს. არ წაგიკითხიათ ეგა? ისრაელებს უფრო მეტი სატრაბა ხო არა აქ რამდენი დახოცა ვირის რაღაცა ყბის ჩონჩხით ფილისტიმელი. დავითი ხალგაზდა 16 წლის ჭაბუკი ლომებს და იმებს იმაშვებოდა. თქვენ მაგით გამაკვირვებთ ახლა რომელიღაცა ტალახაცემ რაღაცა რკინააწია? რა მერე? რა? არაფერი გაიბრიკა, ჩამოვიდა და ოლიმპიურმა ჩემპიონებმა ბიზნესში ვერ გაიგეს და წინანდლის წყეში თოფები დაახალეს ერთმანეს. რომელსაც გვერდზე დაუდგენ ახლა ზვია დაურს და როგორ შეიძლება ეს დაიჭიროთ ოლიმპიური ჩემპიონია? რატომ არ უნდა დაიჭირო კაცი მოკლა? რა, რას ქვია ოლიმპიური ჩემპიონი? რატომ არ უნდა დაიჭირო? რატომ? მოკლა კაცი, მოუკლა შობელს შვილი. დასაჭერია, ბრამბავია, ადვოკატები, ოლიმპიური ჩემპიონია, შამდგომლობს რომელიღაც ბექაური, ისეც ოლიმპიური ჩემპიონი, და ღარიბაშვილთან ერთად როპური ჭამეს და იკაკუნეს შენი ყანწები. აი ესეთი ქვეყანაა ეგა. ანუ რომ შორს არ არის ის დღე რომ საქართველოს როგორც სახელმწიფო რო ტრაბახობს აღარ იქნება. იმიტომ რომ მრუშობს რომ შევინარჩუნოთ სახელმწიფო სულ ცოტა ორი რამე საჭირო. ხა ისეთი რამე ეს ზღაპარია ხო დასავლეთი არ არის ეს ქრისტიანდეს ეს რაღაც ეჭვემპარება სახელმწიფო დონეზე. მაგრამ ჰუმანურ დონეზე შეიძლება. აი რა ხდება დასავლეთი ამერიკა და ეს. აი ეს მთლიანად რელიგია ჩავაჩოჩეთ და მოსახლეობის ტვინი მოვაბრუნოთ სეკულარიზმისკენ. ჰუმანიზმი, დემოკრატია, კანონის პატივისცემა, ინსტიტუტები. აი ეს თუ არ მოხდა, არ არსებობს სახელმწიფო დიდხანს გაძლოს. აი წელი შემიძლია ვთქვა, ესე არ არსებობს 30 წელი, აი სახელმწიფო იყოს რა. აი 30 წელი, ხო არა ვთქვი 100 და ის. ეს არ შეიძლება ხახნო. ჯერ გამომთხრელი ისე 30 წლის მერე საქართველოს ტერიტორიაზე ორი ამდენი აზერბაიჯანელი იქნება ახლა რო. ორი ამდენი სომეხი. საქართველო კი გაწყდება. თუ არ შეაფარეს თავის სხვადასხვა ქვეყნებს. ასე რომ აი ეს ღმერთმა თქვა ხახლო, მე კი არ მეთქვია, თუ ვკითხულობთ ამას, მე ესე მჯერა. მე ღმერთის სიტყვას მჯერა და აი ღმერთის სიტყვა უნდა შევამოწმო იმასთან, ვინც ლაპარაკობს. თქვათ მაკარტურის იმდენად დავიჯერებ მე, რამდენადაც ეს პროცენტულად უახლოვდება ღმერთის სიტყვას. მაშინ ვიჯერებ, თუ 10-დანა 1% იქნება, არ არის პრობლემა, მაინც მოусმენ. ეს მაგი იქნება თუ რაღაცა, ან რომელიღაცა მოусმენ. თუ 10-დანა მაგას 1% აქვს მოусმე, მაგრამ თუ 10-დანა 80% აქვს, რატომ უნდა მოусმინო? და თუ 10-დანა საერთოდ 10-დანა აქვს, რატომ უნდა მოусმინო? საქართველოს სამღვდელოებას 100% აქვს 10-დანა. ესენი სხვა რელიგიაში არის, როგორც ებრაელები იუდაიზმში, ამემა შექმნეს რაღაცა ქართული რელიგია და მიაწეფეს ქრისტეს. ხო და არც ამათი ლოცვა ჭრის. თუ ლოცულობენ თავიანთი ოჯახების კეთილდღეობაზე და ამას სატანა როგორ შეგასრულებს? მოსახლეობას კი სიკაძორება. და არც აწუხებთ მოსახლეობა რომ იტანჯები ახლა ამ კოვიდ იმაში. რომელი მგდელი საწუხებს და რომელი ტირის? ირემია რო ტიროდა. აი ჭეშმარიტი ღვთის მოსავიდა. ჭეშმარიტი შეყვარებული თავის ერზე. ირემიას რო ეკითხულობდი მე და ეკითხულობ ხანდახან ჩემ თავი შემრცხვენია იცი? ცრემლი ჩამოგდენია საქართველოსთვის. აი ჩემ თავს რა უთხრა. და თუ ეს არ გაჩენილა ჩემში, ვერც მე ვარ ისეთი და აი მომო დაგვაფიქროს. იმიტომ რომ რა ქრისტიანი ხარ თუ შენ გახარებს შენი ქვეყნის დაქცევა? აი რა ქრისტიანი ხარ? და თუ გიყვარს შენი ერი,
რატო არ აფხიზლებ? და როგორც ირემია, რა ირემის სიყვარული იმაში ჩანს და დასტურდება, რომ მაგრა უყვარს რა ღმერთი და ერი. მაგრამ როგორ პასუხობს ამას ერი? ლანძღვა, გინება, ცემა, ტყება, ბიჭო, როგორ ექცევიან რა? აპატია მე ღმერთმა ეგა? ხო, შეესია, ისა და რამდენი აწიოკდა. ჩვენი სურათი ხარ ვიცით რამდენი აწიოკდა. აი მიწასთან გაასწორეს, გადაარჩიეს, ახალგაზრდები წაიყვანეს, ზოგ გადაუწვეს სახლები. ეს არ არის ჩაწერილი, მაგრამ ძნელი წარმოსადგენი არ უნდა იყოს. ადვილად წარმოვიდგენთ ამას. ამიტომ არის ჩემოკარგებო, რომ საქართველოზე შეყვარებული ის არის თავის ტომზე და არა მარტო საქართველოზე, მთელ ადამიანზე და ჯილაგზე და მოდგმაზე, ვისაც ღმერთი უყვარს. ვისაც ღმერთი უყვარს, პირველ რიგში თავის ქვეყანაზე ზრუნავს. რითაც შეუძლია. და მე ამას გარეთ გაიტანს. რომ გარეთაც არიან ადამიანები, მე რა რომ ქართველები არ არიან. თუ არა და აი ესე პეპტყელი სიტყვები, რაღაცა ტანსაცმელში რომ გამოეკერები, თავზე ქოთანს დაიხურავ, ჭყვიალას და რაღაცა ამბიონიდან ბოდავ და კუპში დაწვით ემუქრები დასავლეთს. შენ არ დაიწვე კუპში ჩემოკარგო შენ. კუპში ეხლა ამერიკა კი არ იწვება ამ წუთში. საქართველო როგორც სახელმწიფო უკვე დიდხანია კუპში იწვის რა. რა ეს მთავრობა არის? დატანჯე ხალხი. და ყველა სანთლებით რო დარბის და ეს ფუფალა პრეზიდენტი რო ყავთ, ეს ხო დაწყევლა არის. ეს ახალგაზრდა ბიჭი რო წამოგისკუპათ. რატო დასაჯელად? ეს ახალგაზრდა ბიჭია რა, ბიჭუშკა. ღარიბო, თან გადაკეთებული გვარებით. ეს დაწყევლა არ არის. იმის მაგრად თან დადინჯებული, ძალიან ძლიერი ცხოვრებისგან დამძიმებული, ღვთისმიერი, ინტელექტუალური 60, 65, 70-ის კაცი იყოს და მართავდეს და პატივისცემით იყოს უყველა. ა თქვენც არ მომიკვდეთ. ბიჭუშკები ზიან მიდა ჭიდაობა, ოლიმპიური ჩემპიონი ხოროვა, საძმა კაცო თოფობანა. თოფებით რო არის ყველა შეიარაღებული? მაგათ უფლებები აქვს თოფები ატარონ. რა ადგენა ფუთიანი მკლავები გავი, კიდე შენ თოფს ატარებ კაცო. გადასარევია რა. და თუ ვინმე მენახირეს, ჯაყვადანა უპოვეს, იმას დაიჭერენ. მე კაცი მთლიანად ატყავებს ქვეყანას მარკეტში და მილიონერია და ერთმა თუ რაღაცა თხილის რაღაც ტომარა წაიღო, ხუთ წელს აძლევენ. ეს არის სამართლიანი ქვეყანა? არც იქნება სამართლიანი, არა. ეს ღმერთისგან დავიწყებული ქვეყანა არის და კიდე ელოდება ღმერთი თავის შვილებს მან ყავს ყველაც შემონახული მაგ იმაში და სულ ბოლოს რო გაქრისტიანდება მაგ ქვეყანასაც ბოლოს მოუღებს რა. იმიტომ რომ არ შეიძლება ამდენი ხანი გარყვნა შენი არასწორი ურთიერთობით ღმერთი იესო ქრისტე, იმიტომ ის წმინდა და წმინდა უნდა იყოს შენს. ხო ესე იგი გამოყოფილი წუთი სოფლისგან და სატანისგან. აქ კიდე რაცა 30 წელი გავა და დაძრები, კიდე შედება დაძრები. უამრავი სიზმრები. გაუთავებლად ეს ჰოროსკოპია. ასტროლოგია. აი ეს ჩავარელი როგორც აი ეს ჰუმანიტარების შიოლაშვილია. ამათ ხო ყავთ რელიგიური რაღაცა მკითხავები. ამათ ჰუმანიტარებსაც ყავთ თავიანთი მკითხავები. და ეს როგორ უნდა შევახამოთ ხომ? შეიძლება აქ თქვას კაცმა თუ რასაკეთებ ხახნო? რა ბაბილონს უბრუნდებით? ბაბილონში იყო ეს ჰოროსკოპია და ასტროლოგია და ის აი რომ განსაზღვრავს ვარსკვლავები ჩვენ ცხოვრებასა ჩვენ ბედი ღმალს. აი ეს თავგასიებული ცაგარელი ამას არ იძახის? და ამას უსმენს გიგანაძე და ერთხელ არ უთქვია რომ ეს წარმართობაა. იმიტომ თვითონაც წარმართია. და დიდი მადლობა მოსმენისათვის, კარგად იყავით, ყველა დიდი მადლობა.